მაყურებლებს ახალი წელი და უნდა აღინიშნოს აუცილებლად რომ ევროპელმა მუსიკის ცოდნეებმა მისი ხმა როდესაც გაზომეს აღნიშნეს რომ 355 ცხენის ძალას აქვსო მის ხმასო და ნამდვილად დიდი შედარება ალბათ ასეთი ხმის დიაპაზონის ქონა ადამიანისათვის ნამდვილად ასე შემდეგი ნომერი იქნება ფალბოს დიჩიდენ ჩელო ვადო ათანელის შესრულებით Compagnia vostra, gaggio perduto sonno e fantasia, ma penso sempre che tutta vita mia in ciò volesse dicere. Batumi, the Batumi, Colossum, your salmabit,
Так,